გავაგრძელოთ საუბარი სეანსზე წინა შეხვედრის დროს ჩვენ შევეხეთ ნუცას გრძნობებს და ნუცას სიყვარულს ლევანის მიმართ, კონკრეტულად კი იმ ეროტიზირებულ გადატანას, რომელიც გაჩნდა მას მისი ფსიქოთერაპევტის მიმართ. დღეს მინდა ლადოს პიროვნებას შევეხოთ, ლადოს პერსონაჟის მაგალითზე მინდა განვიხილოთ ის ხასიათის ტიპი, რომელსაც ამჟღავნებს ლადო, და ალბათ პირველივე წუთიდან შეამჩნევდით, რომ ლადო არის ტიპიური ნარცისი. მაგრამ ნარცისები სხვადასხვანაირად ვლინდებიან და ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ ადამიანის ნარცისტულ ტენდენციებზე, როდესაც მის ხასიათში არის გარკვეული მოთხოვნილება აღიარების, შეიძლება ცოტა ქედმაღლობა და ასე შემდეგ. მაგრამ ლადოს შემთხვევაში ჩვენ უკვე დარღვევაზე ვსაუბრობთ და ეს არის პათოლოგია, ხასიათის პათოლოგია, რომელიც ვლინდება შემდეგი დიაგნოსტიკური კრიტერიუმებით. აი, მოდით განვიხილოთ დიაგნოსტიკური კრიტერიუმები და თან გავიხსენოთ მომენტები სერიალიდან იმისთვის, რომ გარკვეული დასაბუთება მივცეთ ჩვენს მსჯელობას. პირველი, ეს არის აზროვნების პათოლოგია და აქ პირველი რაც არის, ეს არის გრანდიოზული თვითგანცდა. ანუ საკუთარ თავს გრანდიოზულად აღიქვავენ და თუ გაიხსენებთ, საუკეთესო თერაპევტი აირჩია, ძალიან დიდი გამოძიება ჩაატარა, მის პაციენტებს ესაუბრა, მის ნაცნობებს და ასევე ნათესავს, ხო? შესაბამისად, გამოიძია საგულდაგულოდ, ვისთან მიდის. ამასთან ერთად, თუ გაიხსენებთ, ამბობს, რომ მას განსაკუთრებული ნიჭი აქვს და იმ სკოლაში, სადაც გახდა ფრინავი, განსაკუთრებული ადამიანები სწავლობდნენ მასთან ერთად. ეს მიუთითებს იმას რზე, რომ მას გააჩნია გარკვეული გრანდიოზული თვითგანცდა. მეორე, მოცულია საკუთარი თავი. მუდმივად საკუთარ თავზე საუბრობს, არ ლაპარაკობს არაფერზე გარდა საკუთარი თავი. და ეგ არ არის იმიტომ, რომ ის ფსიქოთერაპევტის კაბინეტშია, რადგან ფსიქოთერაპევტის კაბინეტში ზოგჯერ ადამიანები ყველაფერზე საუბრობენ საკუთარი თავის გარდა. ამ შემთხვევაში კი თითქოს სხვა თემა არ არსებობს და როგორც კი ცდილობს თერაპევტი დამატებითი კითხვებით ინფორმაცია გამოიღოს, ის ბრაზდება, ღიზიანდება და ვერ ხვდება რა შუაშია ესა თუ ის შეკითხვა, ხო? შემდეგი ნიშანი, რომელიც ახასიათებთ ნარცისებს, ეს არის განსაკუთრებულობის განცდა. გახსოვთ, ამბობს, რომ ნიჭიერი ადამიანები ყველაფერში ნიჭიერები არიან და წარმატებული ფორვარდები, ლამაზები არიან. ზუსტად ეს არის ის აზროვნების თავისებურება, რომელიც ნარცისებს ახასიათებთ, როდესაც მათ აქვთ განცდა, რომ ისინი არიან განსაკუთრებულები და ეს განსაკუთრებულობა იმიტომ კი არ არის, რომ გამოიმუშავეს ან იშრომეს ამისთვის, არამედ უკვე ასეთები დაიბადნენ, განსაკუთრებულად ნიჭიერები, განსაკუთრებულად წარმატებულები და ჩვენ კი არ ვირჩევთ პროფესიასო, იძახის, პროფესია გვირჩევს ჩვენ. ანუ იმდენად განსაკუთრებული ვარ მე, რომ თვითონ პროფესიამ ამირჩია და არა მე ამირჩია პროფესია. და აქვე კიდევ ერთი სიმპტომი, კიდევ ერთი ნიშანი, ეს არის განსაკუთრებული უფლებების ქონა. თითქოს და ესეთი განსაკუთრებული ადამიანი განსაკუთრებულ პრივილეგიებს უნდა ფლობდეს და შესაბამისად ესეც ჩანს მეტნაკლებად სერიალში, თუმცა არა ისე მკვეთრად, როგორც რამდენიმე წინა ნიშანი. შემდეგი კატეგორია, ეს არის ემოციური სფერო. ემოციური სიღარიბე ახასიათებთ ასეთი ტიპებს, შესაბამისად მთავარი და წამყვანი ემოცია ეს არის შური. შური შეიძლება იყოს იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი კონკრეტულად წარმატებას თავად ვერ აღწევს
დათვლის, რომ სხვები არ იმსახურებენ წარმატებას და თუ კი სხვა ადამიანი წარმატებულია, მათ შური უჩნდებათ იმ ადამიანის მიმართ და აუცილებლად ხსნიან ხოლმე სხვა ადამიანის წარმატებას გარკვეული მიზეზებით. ეს შეიძლება იყოს დამთხვევა, ნაცნობები, ფინანსები და ასე შემდეგ. და არა იმიტომ, რომ ადამიანმა რაღაცა გააკეთა იმისთვის, რომ მიეღწია გარკვეული წარმატებისთვის. და იმ შემთხვევაში, თუ თვითონ წარმატებულია, ამ შემთხვევაში დარწმუნებულია, რომ ყველას შურს მისი და შური უკვე საკუთარი თავის და საკუთარი პერსონის მიმართ ჩნდება ოღონდ გარემოდან და აღნიშნავენ, რომ ყველას ჩემი შურს, იმიტომ რომ მე ვარ წარმატებული და ასე შემდეგ. რაც ნაკლებად ახასიათებს ლადოს პერსონაჟს. თუმცა აქვე არის მეორე ნიშანი, ეს არის ემპათიის არარსებობა. რა არის ემპათია? ეს არის უნარი უთანაგრძნო ადამიანებს. ნახეთ, და ეს ძალიან კარგად ჩანს ლადოს შემთხვევაში. მას დაქვეითებული აქვს ემპათიის უნარი და მაშინაც კი, როდესაც აფეთქებს სკოლას და იმ სკოლაში იღუპებიან ბავშვები, ის ამბობს, რომ ეს იყო წერტილი, მას ჰქონდა დავალება და ეს დავალება უნდა შეესრულებინა. რა თქმა უნდა, არ არის სასიამოვნო, რომ იქ ბავშვები არიან, მაგრამ ნარცისის შემთხვევაში ეს არასასიამოვნო განცდა. არა იმიტომ არის, რომ მას ან სირცხვილის განცდა უჩნდება, ან სინანულის, არამედ ეს უფრო უხერხულობაა, რადგან თითქოს და მისი სტატუსი ან მისი მდგომარეობა შეილახა, იმიტომ რომ მას მოუწია რაღაცა ესეთი გაკეთება. და ეს კარგად ჩანს მაშინ, როდესაც ლევანი ცდილობს მისი გრძნობების გარკვევას და ეკითხება, რას გრძნობ. თუ გახსოვთ, როგორ რეაგირებს ამაზე ჩვენი პერსონაჟი, ბრაზდება და ამბობს, მე საერთოდ არ მომწონს შენი კითხვები, მე აქ სულ სხვა რაღაცისთვის მოვედი. და შემდეგ უკვე თითქოს და ამბობს, რომ მე არ ვარ მზად გრძნობებზე სასაუბრო, თუმცა რეალურად, ზედაპირულად მას არც კი გააჩნია ეს გრძნობები. ითვლება, რომ ნარცისი არის ბატკანი ან უბედური ბავშვი, რომელსაც შემოხვეული აქვს სამი ფენა დრაკონის ტყავი. ანუ ერთგვარი ძლიერი თავდაცვის მექანიზმი, რომლის შიგნით იმალება უბედური, უარყოფილი ბავშვი, რომელმაც ვერ მიიღო სიყვარული. და აქაც ძალიან კარგად შეგვიძლია გავავლოთ პარალელი ჩვენს პერსონაჟთან, რომელმაც ძალიან ადრეულ ასაკში დაკარგა დედა და თუნდაც ის მომენტი, როგორ მოიხსენიებს მამას და ის ისტორია, რომელსაც მამის შესახებ ყვება, გვაჩვენებს იმას, რომ სავარაუდოდ მას ძალიან აკლდა ბავშვობაში სითფო, სიყვარული, აღიარება და მას დაჭირდა ეს დამცავი შრეები, ეს განსაკუთრებულობა იმისთვის, რომ საკუთარი უბედურება, საკუთარი უძულურება არ ეგრძნო და თვითონ დამოუკიდებლად მიდის მეათე კლასში სხვა ქვეყანაში იმისთვის, რომ განსაკუთრებული გახდეს, ხომ? და აი ეს მიუთითებს მის უბედურ შინაგან ბავშვზე, რომელსაც თვითონაც კი არ იცნობს საკმარისად იმისთვის, რომ გააცნობიეროს და შეეხოს. და სხვათა შორის ნარცისებს ახასიათებთ ეს ერთგვარი შფოთვა, რომ ვიღაცამ არ აღმოაჩინოს ჩემი უძლურება და სისუსტე. ამ შემთხვევაში მისი თვითშეფასება ძალიან არამყარი იქნება და შეიძლება ძალიან მაღალი პოზიციიდან უცებ დაიმსხვრეს და გაცალმტვერდეს. შესაბამისად, ნარცისები ძალიან აქტიურად იცავენ იმ საკუთარ ტყავს, იმ ფასადს და იმ დამცავ მექანიზმს, რომელიც გამომუშავებული აქვს წლების მანძილზე. შემდეგ ეს არის ქცევა და ქცევის მხრივ რა ახასიათებთ ხოლმე ნარცისებს. რა თქმა უნდა, ქცევა დამოკიდებულია აზროვნებაზე და ახლა ვნახოთ. პირველი, ეს არის ქებადიდების საჭიროება. მას ჭირდება მუდმივად, რომ აქებდნენ და თერაპევტიც საუკეთესო შეარჩია. და თუ გახსოვთ ამას
ხაზგასმით ეკითხება ლევანი, რომ თერაპევტით საუკეთესო ყავს და აბავ ნახოთო იძახის და ერთგვარი მუქარაა ეს. არ არის ის, რომ მე შეიძლება შევძდი თერაპევტში, შენ უნდა შეესაბამებოდე ჩემს კრიტერიუმებს და შენ უნდა იყო საუკეთესო ჩემთვის. აი ეს არის პასუხი ნარცისის. შემდეგი, ეს არის ყურადღების ცენტრში ყოფნის სურვილი. მას უნდა რომ იყოს ცენტრში და მაშინ როდესაც მაგალითად მას ეკითხებიან ისევ და ისევ რაღაცა, არა მასზე, სხვა ადამიანებზე, სხვა ადამიანის გრძნობებზე, იმ ოჯახებზე, რომლებიც დაზარალდნენ მისი მაგალითად დაბომბვის შედეგად, ის ბრაზდება და ისევ და ისევ საკუთარ პერსონაზე და საკუთარ როლზე საუბრობს და ამბობს, რომ მე მინდა ვიყო ამ შემთხვევაში მთავარი და არა ის ადამიანები, რომლებიც უბრალოდ სამიზნეს წარმოადგენენ ჩემ კონკრეტულ შემთხვევაშიო. შემდეგ, მანიპულატორობა და სხვების გამოყენება. ეს არის კიდევ ერთი ქცევითი თავისებურება, რომელიც ნარცისებს ახასიათებთ და ჩვენ შემთხვევაშიც ის მანიპულირებს მაშინ, როდესაც ამბობს, რომ შენ უნდა დამიმტკიცო, რომ კარგი თერაპევტი ხარ. ის მანიპულირებს მაშინ, როდესაც ამბობს, რომ გამოიძია და ძალიან კარგად გაარკვია, ვისთან მოვიდა, და ის მანიპულირებს მაშინ, როდესაც ამბობს, რომ ჩემი 80 ლარის სანაცვლოდ უნდა გამიწიო ის სამსახური, რომელიც მე მინდა, რომელსაც მე გიკვეთავ. ეს მანიპულირება დამეთანხმებით და ამ თვისებასაც ძალიან კარგად ამჟღავნებს ჩვენი პერსონალური. შემდეგი, ეს არის ქედმაღლობა, რომელიც დამეთანხმებით ასევე ძალიან კარგად არის გამოხატული სერიალში, ძალიან კარგად ჩანს ლადოს პერსონაჟში. და შემდეგი, ბოლო ნიშანი, ეს არის სხვა ადამიანების დეზადაპტაცია, სოციალური დეზადაპტაცია, რომელიც ასევე შეიძლება გამოჩნდეს ჯერჯერობით, ყოველ შემთხვევაში დასაწყისში არ ჩანს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ამასაც მეტნაკლებად გამოავლენს. ის კრიტერიუმები, რომელიც ჩვენ ახლა განვიხილეთ, არის დიაგნოსტიკური კრიტერიუმები. ჩვენ 9 კრიტერიუმი ჩამოვთვალეთ და 9-დან 5-ის არსებობის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია პათოლოგიაზე ვისაუბროთ და აქედან გამომდინარე ლადოს მინიმუმ 6 აღენიშნება და მისი ხასიათის განხილვის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ნარცისტულ ტიპზე. თუ გაქვთ სურვილი, გაგრძელდეს ეს ჩანაწერები, გამოგზავნეთ თქვენი კითხვები და ვეცდები შემდეგი ვიდეოები ავაწყოთ თქვენი კითხვების მიხედვით, რათა თქვენთვის უფრო საინტერესო იყოს ჩვენი შეხვედრები.